წავიდა. ეხლა არ გამომაშტე რომ. თენგო რა შვები რა ვახარ? ვინმეს დაუდექიო? 5 ლიტრისა გაანსა. დღევანდელ ვიდეოში 5 ლიტრის საწვავით უნდა მოვიარო მთლიანი ხაშური და შევასრულო დავალებები, რომელიც თქვენ შემომთავაზეთ კომენტარებში. მოდი ეხლა ბევრი აღარ ვიგოტყუებოთ, დავიწყოთ ეგრევე. კოპირაითი რომ არ დამედოს, მე შემოგთავაზებთ ამ მუსიკას. დავდივართ, დავდივართ, დავდივართ ქემრით, შავი, შავი, შავი შესაღები ქემრით. იმედია პრიუსს მაინც გავასწრებთ. ჩვენ უკვე წავედით, რომ ჩავასხათ 5 ლიტრის საწვავი, მოიცი 5 ლიტრი თუ 5 ლარი? ლიტრი? თუ ლარი. გზადაგზა კომენტარები დაიწერა სხვათა შორის, რისი გაკეთებაც მოგვიწევს ჩვენ და თუ გინდათ რომ თქვენც დაწეროთ რაიმე მსგავს კომენტარები და გამოჩნდეთ ვიდეოში, აუცილებლად უნდა დამაფოლოვოთ აქ და აგრეთვე ოპა! რა ვახარ? კარგად შენ? რა ნორმალურად ვიდეოს ვიღებ, გვინდა გამოჩენა? კი. მაშინ გითხარ რა უნდა გააკეთონ. გამოიწერეთ არხი და დაალაიქეთ ვიდეო. გიორგი არის 15 წლის, მას არა აქვს მართვის მოწმევა, მაგრამ არა უშავს. უი. ეს სულ არ მიეკავ. უი, უი, უი. გამარჯობა, პოლიცია ჩაგვიარა. რომელ კოლონკაში ჩავთ? თქვენ სად ასხავთ ხოლმე ბენზინს? თქვენ ორი არა, მაყურებლები. ჩელენჯები მოგვაყარეს ძალიან ბევრი. ეს არაფერი. ეგეც ჩელენჯი იყო ალბათ. ერთი პრობლემა ის არის, რომ ხაშურში არიან ძალიან ბევრი ძაღლები უცნობ. მაგრამ პედიკსაც ვერ დავჯდებით. ამიტომ თუ კი სპონსორობა გსურთ, ბიზნეს მეილი აღწერაშია. სადაცაა უკვე მიუახლოვდებით გასამართ რა. სოკა არ გვასპონსორებენ. სოივას მიუახლოვდებით. სოივაში ჩავასხავთ 5 ლიტრის საწვავს და მოდი მე გავუყვეთ რა გზა. ვანახოთ ოპერატორო 113 მილს გვიჩვენებს ეხლა. აი, ჩერდით. ჩავასხავთ. 5 ლიტრისა გაანსა. გამარჯობა, 5 ლიტრის ჩავასხათ. 5 ლიტრის რეგულარი ჩავასხათ. ბენზინი. კი ბატონო. როგორც ვნახეთ, 113 მილი ეწერა. შენ რამდენი მგონია, რამდენს მოამატებს? სადღაც რეგულარი ბენზინი, ხო? კი ბატონო. 173 მილზე. 173? აბა ვნახოთ, გიო, მოიტანე ერთ წამს. აბა. რო დავქოქავთ, რამდენზე იქნება? ვინ უფრო ახლოს რო. 112. რა მთავარია, გვაქვს ბენზინი. ნუ ჩავასხით რა. ჩავასხით, მაგრამ რამდენი ვერ მოხდა. არ ვიცი აქ რა მოხდა. პირველი დავალების დრო მოგვიწია, იმიტომ რომ ცოტა ჩაიბურა აქაურობა. პირველი დავალება იყო ესეთი. გათბობა უნდა ჩაღვერთო 5 წუთის განმავლობაში. ესე უნდა ვიაროთ 5 წუთი, ხო? ეუ, ხო. წავიდა. გიორგი შეგიძლია დააფიქსირო, რომ ამ წამს გათბობა არის ბოლომდე აწეული. დიდი ალბათობით ხმაც შეიცვლება, იმიტომ რომ გათბობაა ჩართული. 17 წუთიდან ჩავთვალო და დავიწყოთ ათვლა და 22 წუთს. ხო, მოგვიწევს 22 წუთზე გაჩერება. მანამდე რა ვქნათ გიოს? სხვათა შორის კიდე ერთი ჩელენჯი იყო ესეთი, რომ ხაშურიდან სურამამდე უნდა ჩახვიდეთო სიგნალებითო. ძალიან ბევრ ბინებას დავიმსახურებთ, მაგრამ ოკეი, არ არის პრობლემა, ეგეც გავაკრძოთ. ბიჭო, ისე ნელ-ნელა დაწყე უკვე ხო მანქანაში. და ჯერ ერთი წუთია გასული. ხო, ანუ ეს არ არის კარგი ამბავი. აუ, ჩემი ძალიან ცხელა უკვე. ცუდად ვართ. ორი წუთი ჯერ კიდე დაგვრჩა. აიმე, აი სიტყვაში რაღაცნაირად ციდვის სურვილი მარტო მე არ მიჩნდება, ხო? ეხლა ემოქმედა ჩემზე ზუსტად. ხო, აი ავტომობილში რო ხარ და რაღაც სიტყვაა ჩართული, იმენა აი ამისა დევეცე. ეს უმახსოვრაში ერთი წუთი დარჩა. ერთი წუთიც. ნახე, ნახე, რა გასწრებას გვიკეთებს პოლიცია, მილიცია, მიდი. რატო მებორებს ეგეთი სახით? დღევანდელი ვიდეოს სპონსორია Jetti. თუ გადმოწერთ Jettis აპლიკაციას, შეგიძლიათ შეიყვანოთ ეს კოდი და დასაჩუქრდებით 5 ლარიანი ვაუჩერი სრულიად უფასოდ. ეგ არის, ვსო, 22 წუთი, ვსო, ამოვის უდგე, მოდი ახლა კონდიციონერი ჩავდოთ, გეხვეწები ცოტა. მორჩა. მეშველა. აუ, ამასობაში მართლა კაი ადგილას მოვედით, მეტნაკვლედ, ანუ ეს გზა მე პირადად ძალიან მევასებე. ვა, ოკეი, პირველი გადასვლა ავტომობილიდან. უკვე ვთქვი, სილამაზით ძალიან მაგარი ადგილია, ძალიან კაი ადგილას ვართ მოსული. შენ რა სიტყვი გიო? რა ვიცი, ძალიან მშენიერია, ძალიან ლამაზია ქალაქი. აი რა 50 თეძმი დაგვჭირდა მართლა. ანუ იმან არც კი მოიკლო, ოდნავაც არა. ოპერატორმა ისურვა რომ ყავა დალიოს. შესაბამისად შევიდეთ ჩვენც დავლიოთ. თითი გავსვი თუ შეიძლება. ვსო, წავიდით. მოკლედ, მანქანა ჩავკეტეთ და ეხა შევალთ რა ლამაზი თვალები გაქვს ბიჭო! შემოხედე, ერთ წამი, მერე მეთამაშე. კაი ბიჭო, რა გინდა? არხი გამოიწვია. არხი გამოიწვია. ვახ, ჩემ. ცოტა არ იყო ცივა ჩვენში დარჩეს. მაგრამ ეხა რესტორანში შევალთ, დავჯდებით, ცოტას გავხურდებით. თორე მართლა ძალიან სიცივეა უკვე. ნუ სიცივე არის, მაგრამ რა მაგრამ არ არის. ისეთი არ არის. ამასობაში მართლა გავიყენე, მაგრამ სივრცე არის ძალიან ლამაზი. მე ძალიან მომწონს ეხა ისეთ ადგილასაა ეს რესტორანი, რომ ძალიან მაგარი ადგილია, ხედიც ძალიან მაგარი აქვს და რა ვიცი. რამდენჯერაც რამე გადამიღია, იქით პარკინგზე ვიღებდი სულ. უკვე შეგვიძლია მეორე ჩელენჯის გაკეთება. სანამ გიო იჩალიჩებს რომ დააყენოს ეს, მანამდე უკნიდან მანქანალამი შეგვასკდა. ძალიან ბევრი გაგვიბრაზდება, მაგრამ რა გავაკეთოთ? 15 წუთი უნდა დავიწყოთ. ესე იგი, რამდენზე უნდა მოვრჩეთ? 24 წუთზე? სადაც კი, ზუსტად. ანუ ესე ბენზინს არ გავწვევ საერთოდ. მაგ კონტექსტში კი კარგია, მაგრამ ძალიან ცუდია თან. ავარიულების ჩართვა ქონდა უფლება, შესაბამისად შეგვიძლია. აუ, აუ, გადასწრება არ დაიწყო ტრაილერმა, გეხვეწები ჯერ. ტრაილერი მოგვადგა უკან. ნახე, ტრაილერმა გამოფიქსირებთ. ბოდიში. ჩელენჯია ძმაო. აუ, კაი, გადი. რა ხმა? ტაქსმა ჩაგვიარა. ტაქსმა კი არ ჩაგვიარა. გაგვიწუილა. ხო. თან რამდენი დრო დაგვჭირდება ეხლა ამ სისულელეში? ჯერ 12 წუთი. დაგვრჩა რამდენი? 12 წუთი? კი და მერე პლუს 20 კილომეტრ-საათი უნდა შევასრულოთ. რა? როდის? 5 წუთით. კომენტარი ნახე. დროულად ვერ მითხარი, რაღა ეყა მეუბნები. შენ დღეს სახლში არ მიდიხარ, ხო? მოდი ვისაუბროთ მაშინ, თქვენ როდის ნახეთ ჩვენი პირველი ვიდეო? თქვენი პირველი ვიდეო ვნახე გამოსვლიდან, პირველი ვიდეოს გამოსვლიდან. ივან გუაძე? თუ აი ზეგრია. ქემრი სულ ახალი ბიჭო. ძალიან მაგარი. აბა ბიჭო, ძალიან ლამაზი მანქანაა. ედიქს ვეჯობთ და საით არის? ხო არ იცი? არა? არა. კატები, აჰა, შმედ იგრივი პოვეთ. 8 ლარიანი ავიღო? უნდა გადავწყვეტ რომელი უნდა ავიღო. მოდი იყოს რა. შენი რა მიდის ხო? ეს ძაღლი მგონია რომ ნაჭამი იქნება. ცუგა. მოდი. მოდი, მოდი. ბიჭო. ანუ ტიპი რა უნამუსოა ამოღამე? თქვენი უმადური ამაში 6 ლარი მივეცი გოგო. მოიცა, მოიცა ჭამს. შემაიმუნი, შენ სხვა? აუ, როგორ წამოხდა? აი ეხლა ნუ მაგიჟებთ. ანუ ტიპებს არ უნდათ საჭმელი და რა გავყე. ესეთი ნაჭამი უსახლკარო ძაღლები ცხოვრებაში არ ყავს ნანა. ერთი კომენტარი იყო ესეთი რა. სად წავიდა კაცო, ეხლა ვეღარ ვნახულობ. ვინმეს დაუდექი ერთი დრაგი, მაინც იყოს, ვინც გაასწრებს ის მოიგებს. მოკლედ, მე არ მგონია რომ ქუჩაში ვინმე გავაჩერო, იმიტომ რომ ეხლა მაინც ქემრია და ნუ ეხლა ეშინიათ და ვისაც არ ეშინია, მოდი იმას დაურეკოთ, აბა. მოდი აბა ვნახოთ ჩვენმა თენგიზამ თუ გვიპასუხა. ხო, ივანო. თენგო, რა შვები, რა ვახარ? შენ რა შვები ძმა? ბიჭო, ვიდეოს ვიღებ და აქეთ ხარ? აუ, ბორჯომში ვარ ივანო. აუ! არა და ისეთ თემაზე უნდა მელაპარაკა, რომ იმენა შეიძლება ეხლა ჩამოხვიდე ბორჯომიდან. კომენტარებში მიწერია ესეთი რაღაცა რა. ვინმეს დაუდექიო. ხო. ხო და მე შენს იქით ვინ უნდა მეპოვა? ბიჭო, ვისთან რა მანქანასთან გინდა დადგომა ხო? სულ ერთია ვინმეს დაუდექიო და თუ გყავს ვინმე რა მანქანით? Toyota Camry-ით? ხო, სულ ერთია ვაფშე. გაგასწრებინო თუ რას მეუბნები? კაი, всё, თენგო იტოგში ისეთ შემართებითაა მაინც გამასწრებს და მოდი ვითომ წავაგე რა. ვითომ რა, მაინც წავაგე. ვითომ რა, ეგრე ჩათვალ. ჩართე, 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 ჩართე. ბიჭო, ეცო, ეცო. აუჩ. გიო. გიო, კაცურად გეხლეწები, დამიდექი რა. საით წავიდეთ იქით? დრაკი ხო გინდოდათ, ბიჭაო? აგე დრაკი ძმაო. რა დრაკი ჩემ მოიყვანეთ, დოჯი არა შე მოჯი კიდე გავამყნობ. წავიდა. ეხლა არ გამომაშტე რომ საფლავს. და წავიდა. აა შენი! არა ძმა, მიაქ, არა, ხო გაგვიშვა. I wake up to a little bit of drool on my pillow, feel like it's gonna be a bad day. Yeah, I'm tired of shit, and the coffee ain't hit yet, damn, ain't that great. I don't wanna go to work, cause my boss is a jerk, and I'm not even that paid. არა ბიჭო, წაღება აქ გიჟივით. I need a change in my life, cause I don't feel alive and there's nothing არ აცადო, იო, არ აცადო. რა არ ვაცადო? დაეწევი, დაეწევი, რაღა ჩემ ამას გონია კიდევ ეგაზავები. დაჟე დაბლებშიც შანსი არის რომ გამას. ან ბუსტი თუ მივეცი, თანაბრად შეიძლება წავიყოთ. არ მიდგება დაბლებში. 60-დან რო დავიწყოთ. შანსი ნოლი. გამას გამღუნავს. აი, იტოგში ჩვენი ტრენერი, კუნთი კაცი და თვითონ კუნთი მანქანა. Instagram-ი გვითხრა როგორ? ჩემი სახელდაგვარი მაწერია გიორგი გოგიძე. სო, რას ხოთ? ანუ ამ Instagram-ს ჩავსვავ, აგერ შეიძლება ამონათ და კიდევაც გადადით, კი იცით ხალხო რაც უნდა ქნათ და მადლობა ტრენერს. გიო, გადმოხდი. წავედით ჩვენ გავუშვათ კაცი თავის გზაზე. ჯიგარი ხარ გიო. პროსტა ბალახები გაქვს. ხო, ანუ არა, ძალიან ბევრი ბალახები გაქვს. ჩვენ ვიგაზავეთ კიდევაც, მაგრამ მაინც ვერაფერი ვერ დავწვით. რა ვქნა, ქემრია. დავიწყეთ, დაჟე ჯერ 15-ით დავდივარ, იმიტომ რომ ცუდ გზაზე ვარ, აგერ არის საათი და 7 წუთზე უნდა ის, აუ, ხინკალი მინდა. დავიღალეთ, ორივე ვართ, აი კატასტროფულად მკვდარი. მგონი. შენ რას შენც ხო? მაგრამ დრაკმა გაასწორა. ვაიმე, ვაიმე, 20-ით დავდივარ მეთქი და გადავედი 22-ზე. ჯერ მარტო მაგ დრაგის გამო ჩემი აზრით უნდა გამოიწერო ნახი. მერე კიდე ესეთი მაგარი კაცები ვზივართ აქ ძმაო. და ბოლო ჩელენჯი გვრჩება რომ ვიაროთ სიგნალებით. აუ, აუ მაგაზე დაგვაფარებენ. სადამდე ვიაროთ? სურამი ხაშურში, სურამიდან დავიწყებთ, ხაშურში ჩავალთ. და მე როგორ ვიცი? არა, თუ ხაშურიდან უნდა დავიწყოთ და სურამი. სურამიდან დავიწყოთ, იმიტომ რომ ბარემ დაგტოვებთ და წავალ სახლში დავიძინებ, თორე უკვე მკვდარი ვარ. აუ, გვაგინებენ. თან საღამოა უკვე. თუ რაღაცაა და გაგვაჭირებს, ვეტყვით, რომ გვეჩქარება ვიჯო. უკან ჩავატირეთ. აჰა, ფანჯარას ჩამოუშვებ, რომ დაგიმტკიცოთ, რომ ხაშურამდე უნდა ვიაროთ. აუ, აუ, რა, როგორი სამარცხვინოობა. აუ, აუ, ბოდიშით, ბოდიშით, ყველას ძალიან დიდი ბოდიში ღმერთს ვიცალავ. ქალაქი გავაგიჟეთ რა. რატო არ ჩაწყდება ეს სიგნალი ამისი ღმერთო ბოდიში რო ვაშავებ. არხი დაალაიქეთ. არხი დაალაიქეთ და გამოიწერეთ ყველაფერი, თორე აუ, აუ, რა, როგორი დამპალი ბღარი ვეგონები ტიპებს და ვარ კიდევაც. აუ, მართლა მაგარი ისე მსხვილია, მაგრამ ვასრულებთ. გაწყდა ხმა, მგონი, აღარ ასიგნალებს. არა, ასიგნალებს, მაგრამ ისე ძალიან ხმა აღარ აქვს. გადადით გზიდან, აი. ხაშურში შესვლა, ხო? ანუ ხაშურში ხიდებს რო გადაცდები, უკვე ხაშურში ხარ. აუ, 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 ხალხია ტონა. ღმერთო მაპატიე, რა შვებით? ხაშურში შევალ თუ არა მორჩა? ხიდებს გავსწევი თუ არა ხაშურში ვართ? ხო ეგრეა ძმაო, ხო არ ვიტყუები? კი ძმაო. ბოდიში. აუ, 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 ბოდიში, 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 ბოდიში. ძალიან არ მაქვს შუქი. გაიცა? ამას შუქები არა აქვს. სიგნალი აღარ მაქვს. სიგნალი აღარ მაქვს. ღმერთს ვიცავ. მართლა. სიგნალი გამიწყდა. სო. ეგ იყო. მაგრამ ეხა რა მეშველია. ნაღდათ იცი? კი. გაადგება. ხადაო. ხო ამბობდი რაღაცა ხდება მეთქი. როგორ მოგეწონა დღევანდელი დღე, აბა? როგორი დებილური დღე იყო? ბევრი ლამაზი ადგილები ვნახეთ. ხო და ვერც ერთგან ვერ გავჩერდით რეალურად. პროსტა ვნახეთ ვიზუალურად. და ერთი პლუსი რაც არის რა. ჯერ 5 ლიტრა ბენზინი არ დახარჯვა. არა, ბიჭო, ცვეთში 5 ლიტრა კი არა ძმა, იმის ნახევარი არ დამეწვა. რამდენი ლაიქი გვინდა? 5000 მინდა არა კაცი ვიყო, სიგნალი გამიფუჭეთ. 5000. ვინ დამიწერა ეგ კომენტარი, სიგნალი ვინ შეიწირა? ერთი სიგნალის გულისთვის 200 დოლარი დააკლდა მანქანას. აბა.